ხუთსაათიანი დაკითხვის შემდეგ გლობალის ამერიკელი მეწილე ალექსანდრ რონჟესი თბილისის აეროპორტიდან გაათავისუფლეს. ადვოკატ არჩილ კვილაშვილის განმარტებით იგი უკანონო შემოსავლის შესაძლო ლეგალიზაციის ფაქტზე მოწმის სტატუსი დაიკითხა. ადვოკატის განცხადებით დაკითხვამ შვიდ ვითარებაში ჩაიარა კითხვები რონჟესის მიერ საქართველოში განხორციელებულ ფინანსურ ოპერაციებს ეხებოდა. კვილაშვილი აღნიშნავს, რომ საუბარი ფულის გათეთრებაზე არ ყოფილა, გამოძიება დაინტერესდა უძრავი ქონებით, რომლის რეალიზაციაც ალექსანდრ რონჟესმა განახორციელა. გლობალ ტივის ამერიკელი მეწილე გუშინ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში პორტში საპასპორტო კონტროლის გავლისას დააგავეს. ის იძულებით იქნა გადაყვანილი მოსაცდელი დარბაზიდან აი იმ ოთახში, სადაც მისი დაკითხვა მიმდინარეობდა. მან ასევე თქვა, რომ ადგილი ჰქონდა სიტყვიერ შეურაცხყოფას მის მიმართ. ჩვენის მხრივ კიდე დავამატებთ იმას, რომ მოწმის იძულებით დაკითხვაზე გადაყვანა დაიშვება მას შემდეგ, როდესაც ის ნებაყოფლობით არ გამოცხადდება საგამოძიებო ორგანოს წინაშე, მაგრამ ასეთ შეთავაზებას, რომ ის ნებაყოფლობით გამოცხადებულიყო, ადგილი არ ქონია. თუ კითხვა ეხებოდა ტრანზაქციას, დასახელდა რა თანხების ტრანზაქცია შესრულდა, თუ კითხვა ეხებოდა უძრავი ქონებებთან დაკავშირებულ გარიგებებს, დასახელდა ამ გარიგებათა ღირებულება, შეძენისა და განკარგვის დროები, აი ეს ყველაფერი იქნა დასახელებული, რაც გამოძიებას აინტერესებდა.